მოგესალმებით ყველას, მე დავითი ვარ და კეთილიყო თქვენი მომზადება ამ არქის პირველ ვიდეოზე. დღეს კი ძალიან მაგარი დღეა. ვინც არის ის გეტყვით რომ TikTok-ზე რადლერის გათამაშებაში მივიღეთ მონაწილეობა და ჩემი ფოლოვერები ისე დამეხმარნენ რომ შევძელით და გავედით პირველ ადგილზე ლაიქებით მეშვეობით. პრიზი კი იყო iPhone 12 და დღეს სიზღეა როცა iPhone 12 მოგვიტანენ. ოღონდ ერთი რაღაცა მინდა გაგიმხილოთ, რაც არავინ არ იცოდა ამ გათამაშების განმავლობაში, მაპატიეთ, მაგრამ მოგატყუეთ. მოგატყუეთ. ოღონდ მოგატყუეთ რა, ცუდი გაგებით კი არ მოგატყუეთ, ანუ მოგატყუეთ ის რომ ჩემთვის არ მინდა ეს მობილური. ეს მობილური მინდა იასთვის. ხო და იდე შეყოლას ვატყუეთი აქამდე, რამოდენიმე ადამიანმა ის სიმართლე. ხო და მინდა რომ ეს iPhone-ი იას ვაჩუკო, ანუ იას დაახოს iPhone-ები, ახლა მოსამოჩა iPhone 10 აქვს. ხო და მინდა რომ ეგ iPhone 12 მაგას ვაჩუკო. ხო და ძალიან დიდი იმედი მაქვს ასევე რომ ია მოასწრებს მოსვლას სანამ ესენი მოვლენ და გამოცემენ iPhone 12-ს, რომ გამოცემისას პირდაპირ რაღაცნაირად იას ესე შევატენო, რომ ხა შენია და ჩემი არაა. ხო ნახოთ რა იქნება. ველოდებით მათ მოსვლას, ველოდები იას მოსვლას. რა თქმა უნდა, ყველაფერს შეხვედრას გადავიღებ აუცილებლად. ხო და მთავარი კიდე ერთი, TikTok-ის ხარისხზე თქვენ არ ინერვიულოთ, იას iPhone 10 წავართვე და ხარისხიანი ვიდეო მაინც მექნება, მაგაზე არ ინერვიულოთ. მოკლედ ეხა დაგვირეკეს. მოვედითო, მოგიტანეთო. ხო და გავდიოთ უნდა გამოვარტოთ და წავედით. გამო. ძალიან ძალიან დიდი მადლობა, დამოწყოს რასაც ხედავ. უღრესი მადლობა. მოკლედ ახლა მე და ია დავიწყოთ unboxing-ს. გამარჯობა. და ვნახავთ ყველაფერში მით რაც ხდება. არ ვიცი აია დავიწყო. ხო და უბრალოდ დავიწყებ. მოგვიტანეს, ესე იგი, ჯერ მარტო მოგვიტანეს რა თქმა iPhone მოგვიტანეს და რაღაცა ჩვენ მოყოლეს და ძალიან ლამაზად ჩანს რაღაცეები. და რა თქმა უნდა რადლერი მოიტანეს, ესე იგი ძალიან მიღარია. კაი, დავიწყოთ რა ჩახვედოთ ფრეებია. ესე იგი შეიქერია როგორც ხვდები კოქტეილებისთვის. იქით კიდე რაღაცა და შევხედოთ რა ხდება. დაახლოთ. მე არ ვიყავი, დავისით. აი, აქ შევხედოთ რა ხდება. გასახსნელი, კი ბატონო. ეს როგორ ჩანს ამ ყველაფრის შეიქერის ჩასადებია. იქი მოქვს სიგარი და დამიშლება. კოქტეილებისთვის გადმოსასხმელი. ლიმონი ცოტა რომ წამოდის, ხომ აქვს? ლიმონი გარი. აა და ჭიქა, საზომი, ძალიან მაგარია. არ უს ამქონია, მაგრამ რო ხედავ ხოლმე ვიდეოში ძალიან მომწონს. ისე რომ ძალიან დიდი მადლობა. ესე. ოპა. წელი. კილოცა, ბევრი 10. მადლობა გერტი კონკურსში მონაწილეობისთვის და გიგზავნი დამსახურებულ საჩუქარსაც. აი ესეთი რაღაცა გამოგიგზავნეს. ეს ჩვენი რადლერები. დოდოთ გვერდზე. აი ესეთი რაღაცა საინტერესო რაღაც გამოაგზავნეს, როგორც ეს პატარ-პატარა დროშებია. უი, უი. მოსარები, გვერდო ჩემო, რა ხდება ლამაზია. არ უს ამჯერე ხელში რაღაც ძინა ყოფილა თორმე. აი ეს მოკტეილისთვის მოსარებიც მოყვა, რაღაცა თავის ადგილზე. ხო და აი ფოსოდება და აი ეს რაღაც ერთხსი. მიგოთ ვაკამდე ცოტა. ეს რა ხდება, გვერდო ჩემო? აა დამერხა. დროშები არის რადლერის დაასაყარელი. საწავი ხარ. აი.
იშველი. მეჩე. აა, ისე დამეშალა. აი, მოიცა, კაცო, რა ხდება, ვერ გავიგე რა უნდა მისალაკე. მაგე როგორ ამ შუმარტივესოთ. რა პანიკა, ვერ გავიგე, რა ხდება? ვიცი, ხალხი, აი, ფუნქციონირდება, მაგრამ რა გავაკეთე, ხოლმე დავალოთ ხო? ჩო, ეგარი. ეს საგარანტიო როგორ ჩანს, გადავალოთ. გვერდზე ზათხარ ფერავისთვის. ტორო! ვერტო ჯერ როგორ ჩანს, წითელია, წითელი შეფთვით არის. ხოდა. გავხსნა, მე გავხსნა, მე რატო გავხსნა? კაი, მოიჩადე. ესე იგი, ესეც მივედი იმ კულმინაციამდე, რომ ყველას გვაინტერესებს iPhone-ის ნახვა, რა ხდება შეიძლება ტრაფერია როგორია. ხოდა მე თუ მკითხავთ, უნდა გახსნას იმან, ვისიც არის ეს მობილური, ხოდა ია, გახსენი ეს მობილური. არა. გახსენი, მე რატო გავხსნა? გახსენი, დაცო. და მე ხო გავხსნა, ჩემი არა სიცხვილია, რა წესია, ვერ გავი. გახსენი, გელოდებიან. აუ, რა ამაზია? ცოტა წინ მოს გიხოთ, რაღაც რაღაც მოვარდეს, გული გამისკდება, ეგრო გადმოვარდეს. კაი, რა? აუ, რა ამაზია? რა, ძალიან ამაზია. კაფენია ქენშენი, ჩემი არა. დაცი, ნოიკო. ой, мне. Ой, мне. Шатато. Вот. Вот. Шера. Зато ჩვენია. მე თორმა და ჩემმა ფოლოვერებმა ფოლოვერ არ იცოდნენ, მაგრამ ეხა ხო იციან? გაჩუქეთ iPhone 12. მე ძალიან მიყვარხარ. ძალიან გიხდება მე თუ გითხავ. ძალიან ამაზად ხარ მაგ iPhone 12-თან ერთად. აი, განახი, შენ რა? რა თუ დამაბრიეშო? მე ზვიხარია. ეს თამტენი, ნუ უთავო, მაგრამ უხდა. ნუ რა არ მოაყოლეს. ეხა iPhone-ის ბრალი ჩვენ ბრალი. ვიტილე. აი, ვიტილე, აი, მე არ გინდა ტიმი. ხოდა, მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა ფიოლიჩი რადლეს ამ კარი გათამაშებისთვის და მე კიდე უმეტეს მადლობა თქვენ ფოლოვერებს, ვინც დამეხმარეთ, რომ ესეთი კარი საჩუქარი გამეკეთებინა იასთვის. სიამოვნებით, მოგატყუეთ, მაგრამ მოვაპატიეთ არ მინდა ბოთო. მაინც კაი საქმე. მე ცოტა შოქში ვარ. და მწხვენია. აი, ესეთი კარი საჩუქარი რომ მივიდა. და დავით მადლობა და თქვენ ძალიან დიდი მადლობა. და თორშეც ძალიან დიდი მადლობა. მობილური სოკანი ვარე. გასაოც. დავთოთ. ნახოთ აბა, თუ ჩაირთება დასატენი თუ არის. დატენილია. სადღაც მაინც ნახოთ დავალოდოთ რა ხდება, როგორ ხდება. ой, мне нахрен. აუ, ძალამაზი, აი, ულამაზესი. მაგარი ფერია. ძალიან საკაიფოა. ამაში ხეთ. გაგეთილებს? აი. დევეთ. ძალიან კარგი. პედნიერი. რამდენ სიმს გადალია? ხო, ისე ხო არაკლები და ეხა ხო შეღარ დააკლებ. საერთოდ არასდროს აღარ დააკლებ. ხოდა მთავარი ხვა, ის არ დაგავიწყდეს. დიდი მადლობა რადლეს. და გაგიმარჯოთ თქვენ. აი.